დღემშვიდობის თქვენ უყურებთ შესვენებისას, მე ჟურნალისტი ლადო ბიჭაშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ საქართველოს მთავრობის მიგრანტთა პოლიტიკაზე, მიგრაციის პოლიტიკაზე, გაეროს მიგრანტთა პაქტის საქართველოს ხელისუფლებას ადანაშაულებენ, რომ საიდუმლოდ მოაწერა ხელი და აცხადებენ, რომ აღნიშნული პაქტის თანახმად საქართველოში აზიელი და აფრიკელი მიგრანტების ჩამოსახლება და მათთვის დიასპორის შექმნა იგეგმება, რაც გარკვეულ საფრთხეებზე მიუთითებენ. ჩვენი სტუმრები არიან ლევან ჩაჩუა, საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული იდეის დამაარსებელი და აქტიური წარმომადგენელი, პოლიტპატიმარი, რომელიც სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ დატოვა მან სასჯელახსრულების პენიტენციალური სისტემა, პოლიტპატიმრის სტატუსით, ანზორ მცურავლიშვილი, ინჟინერი მექანიკოსი, რომელიც ამ მიგრანტთა პოლიტიკაში ხედავს გარკვეულ საფრთხეებს და სწორედ აი ამ თემებზე გვექნება დღეს საუბარი. დღემშვიდობის, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში, დიახ. მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. მადლობას გადაგიხდით პირველად ვარ თქვენთან. დიახ. დავიწყოთ პირველ რიგში 16 მარტამდე გარკვეულწილად ასე ვთქვათ, საინფორმაციო კამპანიას აკეთებდა დიდაქციას აანონსებთ, სადაც მოითხოვთ, რომ სწორედ ეს პოლიტიკა, რაზეც უკვე მთავრობას ხელმოწერა აქვს დაფიქსირებული, გაუქმდეს და საქართველო არ იყოს მიგრანტთა, ასე ვთქვათ, თავშესაფარი. რა საფრთხეებს ხედავთ აი ამ პაქტზე ხელმოწერით, რა გამოხმაურებებია და რას მიუთითებთ კონკრეტულად, რატომ თვლით, რომ არის საფრთხის შემცველი იმ შემთხვევაში, თუ საქართველოში იქნება სწორედ ეს მიგრანტთა ასე ვთქვათ, დროებითი თუნდაც თავშესაფარი თუ ბოლომდე რჩებიან შემდეგ და საქართველოს ხელისუფლებას ვალდებულება აქვს, რომ მათ დასაქმებაზეც გარკვეულწილად იზრუნოს. კი ბატონო. ესე იგი, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ნამდვილად 16 მარტს პირველ საათზე ჩვენ გვაქვს დაგეგმილი პარლამენტის უკან საშტაბ ბიუროს მხრიდან დიდი საპროტესტო აქცია. პირველ საათზე შედგება ეს აქცია და რეგიონებსაც მოვივლით და ყველას ესე იგი შევეცდებით მაქსიმალურად ხალხმრავალი იყოს ეს მიტინგი, იმიტომ რომ საქმე ეხება ჩვენი მთავრობის მოღალატეობრივ გადაწყვეტილებას, პირდაპირ შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ხელისუფლებამ 10 დეკემბერს გაეროს ასამბლეაზე, რომელიც ჩატარდა მაროკოში, მიავლინა საგანგებო დავალებათა ელჩი ბატონი კახასი ხარულიძე და მან მიიღო კენჭისყრაში მონაწილეობა და ხმა მიცა აზიის და აფრიკის ღარიბი ქვეყნებიდან საქართველოში შეუპერხებლად და შეუზღუდავი რაოდენობით მიგრანტების ჩამოსახლებას. ისე რომ არც უკითხიათ ქართული მოსახლეობისთვის, საქართველოს საზოგადოებისთვის, დოკუმენტიც კი არ არის თარგმნილი ქართულ ენაზე და თქვენ იცით რომ სამართალწარმოების ენა კონსტიტუციით არის ქართული ენა და მათ კონსტიტუცია არის დარღვეული ამ შემთხვევაში და დღესაც კი უკვე 2 თვე სრულდება, როდესაც მივმართეთ საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალურად და ამის აუდიო მასალა გვაქვს, რომელიც გავაფრთხილეთ ჩვენ პირდაპირ უწყების ერთ-ერთი პოლიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელობა, რომ ამას გამოვაქვეყნებდით, მათ დაგვიდასტურეს პირდაპირ, რომ ეს დოკუმენტი საერთოდ არ შესულა და რა თქმა უნდა, მისი თარგმანიც არ არსებობს. ამიტომ ეს არის ხალხის ზურგს უკან გადადგმული ნაბიჯი, რომელიც კიდევ ერთ ბიზნეს მიცემს იმ ისედაც გაუსაძლის მდგომარეობას საქართველოში და პირდაპირ ვიტყვი ეთნო დისბალანს, იმიტომ რომ ყველამს კარგად მოიხსენება, რომ საქართველოში ათეულობით 1000 ადამიანი ყოველწლიურად გაედინება, ემიგრაციაში მიდის და აქ ღარიბი ქვეყნებიდან, აფრიკიდან და აზიიდან მიგრანტების ჩამოსახლება და მათი უზრუნველყოფა, ესე იგი პირადობის მოწმობებით და ასე იგი ღირსეული სამუშაო პირობებით, რაც ითვალისწინებს ის დოკუმენტი, რასაც მხარი დაუჭირა საქართველოს. ეს არის ყოვლად დაუშვებელი და მიუღებელი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ისეთ რეგიონში ვართ, სადაც ეხლა ამ წუთას ვიყვებით ისეთ რეგიონში, სადაც ჩვენი დევნილები ყავს და მიგრანტები, ადამიანები, ქცეულები საკუთარი მიწიდან, რომლებიც ვერ დაგვისაქმებია ღირსეული სამუშაო პირობები ვერ მიგვიწია მათთვის და სახელმწიფოს ვერ მიუხედავს შესაბამისად და ამ 9 მილიონამდეა საქართველოში ესეთი, ხო? აფხაზეთიდან, სამაჩაბლოდან და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის ყოვლად დაუშვებელი და ყოვლად მიუღებელი და ამაზე ალბათ თითოეულმა ქართველმა უნდა გავაცნობიეროთ. ეს არის შაჰაბას პირველის და შაჰაბას მეორის საქმის გაგრძელება, როდესაც შაჰაბას პირველმა აყარა ქართული მოსახლეობა და გადაასახლა ფერეიდანში, ხოლო შაჰაბას მეორემ 30000 ოჯახი ელი ჩამოგვისახლა და
ზუსტად აი ამ დაახლოებით აი პარალელის გავლება შეიძლება. კი ბატონო, გლობალურ პოლიტიკის ჭრილში შევხედოთ და შემდეგ ბატონო ანზორით ჩავთოთ. რა ხდება, იმიტომ რომ გარკვეულწილად შესაძლებელია, რომ ამ ქვეყნებში მიგრანტებზე ზრუნავდეს და გარკვეულწილად მსოფლიო ზრუნავდეს, თანამეგობრობა ზრუნავდეს და საქართველოც იყოს მათი ერთ-ერთი ჯაჭვი ამ დიდ ჯაჭვში, რომლებიც გარკვეულწილად თუნდაც იქ მაგალითად აფრიკის ქვეყნებში ჩვენ ვიცით თუ რა მდგომარეობაა ზოგიერთ ქვეყანაში, სადაც საომარი მოქმედებები მიმდინარეობს და შესაძლებელია ეს იყოს ჰუმანური აქტი თუ შევხედავთ, იქედან მიგრანტების ჩამოყვანა, გლობალური პოლიტიკა მაინტერესებს, მაგალითად გერმანიის დამოკიდებულება, რომელიც კი ბატონო, ძალიან საინტერესო შეკითხვაა. თქვენ წარმოიდგინეთ ამ კენჭისყრაში მონაწილეობა არ მიიღეს, საერთოდ არ მიუღიათ მონაწილეობა და ამერიკის შეერთებული შტატები უკვე სამუშაო პროცესშივე გაემიჯნა ამ მიგრაციის საკითხთა დოკუმენტზე თქვა მსჯელობას და თქვენ წარმოიდგინეთ რუსეთიც კი, რომელიც პირდაპირ მხარდამჭერია ხო სირიაში ასადის რეჟიმის, რუსეთმაც უარი თქვა მიგრანტების მიღებაზე და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. მეტიც, ჩვენ ვიცით რომ პრეზიდენტი ტრამპი 20 მეტრიან კედელს აშენებს მექსიკასთან საზღვარზე, იმიტომ რომ სწორედ ეს მიაჩნიათ უდიდეს საფრთხედ. ევროპაში რა ხდება? დედაქალაქი ევროპის, ნატოს, ბრიუსელი, ბელგია. ბელგიაში ხელისუფლება გადადგა ზუსტად აი ამ საკითხის გამო. იმდენად სერიოზული აღშფოთების საგანი გახდა საზოგადოებისთვის და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი ბრიტანეთის მიერ ევროკავშირის დატოვების არის სწორედ მიგრანტთა საკითხი. ჩვენთან ისტორიულად ევროპისთვის საქართველო იყო რაღაცნაირად ბუნებრივად შემაკავებელი, მტკიცე გოდოლი იყო ისლამის გაფართოების, ხო? და ამას არაერთი მოაზროვნე ევროპელი აღიარებდა და დღესაც აღიარებს, მაგრამ არც ერთ ევროპელ ხელისუფალს არ მოსვლია აზრად ის, რომ ქართველი მეფისთვის შეეთავაზებინა ფული იმისათვის, რომ ჩვენ ევროპისკენ დაზრული ურდოები შეგვეჩერებინა და დაგვესახლებინა საქართველოში. აი დღეს სწორედ ეს მოქმედებს კი ბატონო, რა თქმა უნდა, თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ისეთი დოკუმენტი მაქვს ხელში, რომლითაც ესე იგი ხელისუფლებამ უნდა აწარმოოს და მედიამ პროპაგანდა და კამპანია იმისათვის, რომ ეს თემა მიმღებლური გახადონ საზოგადოებაში, დაუსახონ ხალხს ისე, რომ თითქოს აქედან ჩვენ რაღაცა სერიოზული სიკეთეები გველოდება და აგერ მაქვს ხელში დოკუმენტი, სადაც პირდაპირ წერია, რომ 4.800.000 ევრო, ანუ 15 მილიონი ლარის ეკვივალენტი არის გამოყოფილი იმისათვის, რომ მედიაში მოხდეს ამ საკითხის პროპაგანდა, წარმოჩენა თითქოს ეს არის სიკეთეების მომტანი საქართველოსთვის და იმ ადამიანების, ვინც ამის წინააღმდეგ გამოიღებს ხმა, წარმოჩენა როგორც ქსენოფობების, ჰომოფობების და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ძალიან სერიოზული გლობალური საკითხია, რომლის გადაჭრასაც სამწუხაროდ ევროპის ქვეყნის რამოდენიმე ლიდერი ფიქრობს ისე, რომ მესამე ქვეყნებში მოხდეს ამ ხალხის შეკავება და თქვათ ამით აიცილონ ეს დიდი ნაკადები ევროპაში. დიახ, ბატონო ანზორ, პრაქტიკულად ბატონმა ლევანმა განმარტა თუ კონკრეტულად რატომ არის ეს მიგრანტთა პოლიტიკა მიუღებელი, რომელზეც საქართველოს ხელისუფლება დათანხმდა, თქვენ რას ფიქრობთ, რა პრობლემებმა შეიძლება ეჩინოს თავი და მეორეს მხრივ როგორ ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს თუ არა განცხადება და უნდა აგვიხსნას თუ არა რეალურად რაში მდგომარეობს საქმე. უპირველესად მეგესალმებით ტელემაყურებელს და მინდა ამაზე ჩემი აზრი გამოვხა ამ ღონისძიებასთან დაკავშირებით. სახელმწიფო და ხალხი არ უნდა ივიწყებდეს იმას თავის ისტორიულ გამოცდილებას. ჩვენ ამ საკითხში უცხო ხალხის, უცხო ტომის ჩამოსახლების ძალიან ცუდი გამოცდილება გვაქვს. ჯერ კიდევ ადრე ოსებით ნელ-ნელა ჩამოასახლეთ, მივიღეთ, მივეფერეთ, დავასახლეთ, სამსახურიც მივეცით, სულ ბინა მივეცით, ეხლა თქვენ იცით დასახდება. დიახ. შემდეგ თუმცა ეს კონფლიქტი მხოლოდ ეთნიკური გასაგებია, მაგრამ მაინც არ არის ეთნიკური კონფლიქტი. არ არის ეთნიკური, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სიტუაციამ შეიყვანა შიდა ბიძგები მისცა. მართალია, მაგრამ
ყოველ შემთხვევაში ესე კომპაქტურად დასახლებული და ეს ერთიანი ხალხი გამოდიან ჩვენი სახელმწიფოებრივის ჩვენ დაშლისკენ. ეხლა მეორე შემთხვევა ჩემ ბატონო. ესეც ისტორიული იყო. როდესაც თურქეთის დროს სომხეთის ხალხი ძალიან ბევრი რაოდენობა წამოვიდა. თვითონ სომხეთმა არ მიიღო ეს ხალხი. და რუსებმა ჩვენ ჩაგვისახლეს ჯავახეთში. ეხლა სომხებს და სომხეთის ალბათ იქ შიგადაშკი მეთაურებს პრეტენზია აქვს, რომ ჯავახეთი არის მაგათი ისტორიული ტერიტორია, რაც არ არის სწორი. თუმცა ეს ოფიციალურად არ არის აღიარებული. არ არის აღიარებული, მაგრამ ოფიციალურად სომხეთის დღევანდელი მთავრობის პოზიცია არ არის ეს. მათ შორის არის გარკვეული ძალები, იქაც რომლებიც არიან სეპარატისტულად განწყობილები. დიახ. თუმცა ვერ ქმნიან. ეხლა იგივე ხდება, რაც მოხდა აფხაზეთში, ჩვენ ბატონო. აფხაზეთში ჩასახლებული და იმ ჩვენი მოძმეერი, რომლებსაც ჩვენ ისტორიულად ვეხმარებოდით სომხებს, სომხებმა შექმნეს თავიანთი ბატალიონი, ბაგრამიანის სახელის ბატალიონი და ისინი აფხაზეთზე უფრო მეტად იბრძოდნენ ქართველების წინააღმდეგ. აი ეს ძალიან ცუდი გამოცდილება ჩვენ უნდა გავიზიაროთ. მით უმეტეს, უკვე ჩვენ გვაქვს ევროპაში რაც ხდება, რასაც აკეთებენ ეს ლტოლვილები, ჩასულები, რომლებიც კიდევაც დაასაქმეს, კიდევაც სულ ყველაფერი, მაგრამ რა შეიტანეს, რა გააკეთეს ხალხი? მოდის მოვიხდი, მაგრამ ვიღაც გოგონა გააუპატიურეს სულ ყველაფერი და მე ეკამდე მივიდა საქმე გოგონას ბოდიშ მოახდენეს მე ვარ ტყუარი, იმიტომ რომ მე ჩემი მოკლე კაბით იმათან ახლო არ უნდა გამეარაო და სარნო მოხდარიყო. მე წამოგიდგენეს ეს ატყდება. გერმანიაში. გაზეთ შეწერა. ნუ ეს ჩვენ სხვისი გამოცდილება. ანდაც იმ სახელმწიფოების, რომლებიც ჩვენ ბევრად აგვემატებიან, მიცხოვრებათაც, ეკონომიურადაც, გამოცდილება ჩვენზე მეტი არ აქვს. ჩვენ დიდი გამოცდილება აქვს, მაგრამ ჩვენ არ ვიყენებთ ჩვენ გამოცდილებას. და პლუს, რაც ხდება ახლა, ჩვენ თავრობაში შემოვიდნენ ეს ამოდენა ხალხი. რა მოხდება? მე ახლა დაკვირვებული ვარ, რომ შემოდენეს მერთმა გაამრავლოს თავიანთ ქვეყანაში, მაგრამ ჩვენ თორე შემოდენეს უცხოელები. ერთ კაცს მოყობა, ერთი ხალი კი არა, 2-3 ხალი, თითოეულ 3-3 ბავშვი უჭირავს. ანდა ჩამოდიან სტალინის ბაღში რომ გავალთხო ერთ ეს შავა ჩასმული ქალები ძალიან ჩემზე პირადად ჩემზე ცუდად მოქონდეს, იმიტომ იქნებ ვინ შემოდის, სახალხი შემოდის, რა ხდება? თუმცა ამ კუთხით თუ შევხედავთ, მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებიც არიან ასევე ტოლვილებად ჩაბარებულები სხვადასხვა ქვეყნებში და გარკვეულწილად იმ ქვეყნებსაც გარკვეული ვალდებულებები აქვს. უბრალოდ რამდენად არის, მაგითო ვიკითხე მე გლობალური პოლიტიკა როგორ. კი, მაგრამ ამის საპირწონედ როგორ შეიძლება განვიხილოთ ახლა იქ, როდესაც ადამიანი მიდის მისი იდენტიფიცირება საერთოდ პრობლემას არ წარმოადგენს. აქ ახლა უყურეთ როგორი რამე ხდება. იდენტობა ბატონო ლევან, მათთვის იდენტობა ეს ჩაცმულობა, რომელიც ჩაცმულობა. არა, მე მაგაზე ჩაცმულობაზე არ ვსაუბრობ. მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო აი ამ დოკუმენტის, ესე იგი მეოთხე პუნქტზე, სადაც პირდაპირ წერია, რომ ესე იგი ეს ნაკადი რომ მოადგება საზღვარს, როგორც ევროპაში ნანახი გაქვთ, ხო თქვენ 1000-ობით ადამიანი, წოლშვილით, პატარა ბავშვებით 10,000-ობით ადამიანი საზღვარზე მომდგენ და ნახეთ მეოთხე პუნქტში რა წერია ამ დოკუმენტის მიგრანტთა უზრუნველყოფა, კანონიერი პირადობის მოწმობით და საჭირო დოკუმენტაციით. ანუ ეს ხალხი ვერ გადმოკვეთავს საზღვარს, ისე თუ არ იქნება ეს კანონის დარღვევა არის, საზღვრის უკანონო გადმოკვეთაა, თუ არ მოხდება მათი უზრუნველყოფა, ესე იგი კანონიერი მოწმობით და საჭირო დოკუმენტაციით. ანუ, როდესაც ჩვენ შეხვედრა გვქონდა საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთ-ერთი საპროტესტო აქციის დროს და როდესაც საგანგებო დავალებათა ელჩს მე პირადად ვკითხე, რომ თქვენ იღებთ პასუხისმგებლობას იმ ხალხზე, ვინც შემოვა, თქვათ, საზღვარს მოადგება და ის რომ გეტყვის შენ, რომ თქვათ არის აბდულა. მაგრამ ამ დროს სინამდვილეში აბდულა არ არის და არის ვიღაც მუჰამედ ალ-ჯაზირი, თქვათ, რომელიც არის ტერორისტი. თქვენ იმ ადამიანის იდენტიფიცირებას მოახდენთ და ამის უზრუნველყოფას მოახერხებს საქართველოს მეთქი და პასუხისმგებლობას თქვენ აიღებთ მეთქი და რა თქმა უნდა ამაზე ვერ ავიღებთ ჩვენ პასუხს. ანუ ეს არის ძალიან დიდი საფრთხე კიდევ ერთი, რომ ჩვენი ქვეყანა შეიძლება უნებლიეთ იქცეს ტერორიზმის ბუდეთ, საიდანაც მე უკვე ყველას მიეცემა საშუალება და საკუთარ სამხედრო დოქტრინებში უწერიათ, რომ თუკი რომელიმე ქვეყანაში ტერორისტული ორგანიზაცია ხელს უშლის თქვათ უსაფრთხოებას მათი ქვეყნისას, მათ შეუძლიათ
ესე იგი შესაბამისი ღონისძიებები განახორციელება. მაგალითად მიგრანტები ჯერ კიდე არ იყვნენ, გვახსოვს ალბათ ჩვენ რომ თბილისში პრაქტიკულად ტერორიზმის საფრთხე და კი ბატონო, ეს მიზეზი შეიძლება მივცეთ ჩვენ რეგიონში ისეთ სახელმწიფოებს, რომლებიც ეძებენ ამ მიზეზს, რომ კიდევ ერთხელ მოახდინონ თქვა ჩვენი ქვეყნის ოკუპაცია, ხო? და კარგი იქნება გამოსავალი და სწორედ აი ამ გამოსავალზე მინდა დავსვა კითხვები და რეკლამის შემდეგ სარეკლამო ჭრაგვი წერს და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და ვისაუბრებთ სწორედ ამ დოკუმენტზეც საინტერესოა თქვენი მოსაზრებები კვლავ იმ პუნქტებთან მიმართებაში, რომელსაც ეს დოკუმენტი ითვალისწინებს. რამდენიმე წუთში ვართ ღია ეთერში. საზაფხულო ფასები ზოდის ქსელში. შიდა კარი 125 ლარიდან, ბითონის კარი 175 ლარიდან, მარმარილო 49 ლარიდან, გრანიტი 55 ლარიდან, ტრავერტინი 39 ლარიდან, კერამიკული ფილები 12 ლარიდან და 90 თეთრიდან, ლამინატი 12 ლარიდან და 90 თეთრიდან, გაარემონტეთ სიყვარულით. გორი, ცხინვალის გზატკეცილი, მესამე კილომეტრი, ტელეფონი 577 27 06 06. გადაცემის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. დავბრუნდით ღია ეთერში, ვსაუბრობთ მიგრანტთა პოლიტიკაზე, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება უკვე ფაქტია, რომ ეთანხმება გაეროს მიგრანტთა პაქტის მიხედვით მოუწევს მას მოქმედება, სწორედ ამას აპროტესტებენ რამდენიმე პოლიტიკური პარტია, არასამთავრობო ორგანიზაციები და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები. ისინი, როგორც გითხარით, 16 მარტს თბილისში დიდ აქციას ანონსებენ და საუბრობენ, რომ ეს მიგრანტთა პოლიტიკა უნდა შეიცვალოს, რადგან ამ შემთხვევაში საქართველოში ევროპა, როდესაც კარებს უკეტავს მიგრანტებს, სწორედ საქართველოა იშუალედური რგოლი, სადაც მიგრანტებისთვის, ასე ვთქვათ, ბანაკები გაკეთდება. დიახ, პირველ რიგში უნდა გკითხოთ, სწორედ ეს მიგრანტთა ბანაკების შესახებ მას შემდეგ დაიწყო აქტიური საუბარი, რაც გერმანიის კანცლერი სტუმრობდა საქართველოს. მაგალითად, იქ იყო კონკრეტული თუ რასაც აფინანსებენ გერმანიის მთავრობა, მათ შორის იყო ინფრასტრუქტურული პროექტები და სწორედ იქედან გაჩნდა ეჭვი, რომ ეს ხომ არ არის სწორედ ამ მიგრანტთა ბანაკებისთვის ინფრასტრუქტურის მოწყობა. და კვლავ რა პასუხებს იღებთ, როდესაც ხვდებით მაგალითად, როდესაც აი ამ საფრთხეებზე ესაუბრებით, რაზეც საუბრობთ დღეს თქვენ აქ, რა პასუხებს იღებთ სახელისუფლებო რგოლებისგან? კი ბატონო, ჯერ პირველ შეკითხვას გავცემ პასუხს. ბატონმა ახსენა აქვს, რომ კომპაქტურად ჩასახლების საშიშროების შესახებ, მხოლოდ თბილისის ირგვლივ გეტყვით რამოდენიმე ფაქტს, აი ესეთი არაბული და თქვათ უცხოური ანკლავების გაჩენის, ეს არის ნორიო, წეროვანი, კუმისი და საგურამონტო. ფაქტობრივად თბილისი მთლიანად ალყაშია მოქცეული, შესყიდული 10,000-ობით კვადრატული მეტრი, 10-ობით გექტარი მიწა და სავარაუდოდ ეს ყველაფერი მოემსახურება იმას, რომ მოხდეს მათი კომპაქტური ჩასახლება აი ამ ანკლავებში. ასევე მიგრაციის დედოფლად წოდებული ფრაუ მერკელი, როდესაც ჩამობრძანდა, მან კარს მიღმა გამართა შეხვედრები და გამოჟონა ინფორმაცია ამ გულისებს მიღმიდან, რომ სწორედ მიგრანტების საკითხზე იყო ჩამოსული და სწორედ ინფრასტრუქტურული პროექტების მხარდაჭერისთვის და გასავითარებლად საქართველოს ამასწინათ პრემიერ-მინისტრმა ახარა, რომ 3 მილიარდ 400 მილიონი დოლარი გამოიყო. აქედან, რა თქმა უნდა, ძირითადი თანხები უკვე იყო საუბარი და მართლაც ინფრასტრუქტურულ
ჩვენი გზების და გამტარუნარიანობის გაზდაზე არის საუბარი, მაგრამ დაახლოებით მილიარდამდე დოლარი საერთოდ არ არის გარკვეული, რას მოხმარდება და ჩვენ ძალიან დიდ საფუძვლიან ვარაუდს გამოვთქვათ, რომ სწორედ აი ამ მიგრაციის პოლიტიკის განხორციელებისთვის მოხმარდება ეს ნახა. ეხლა არგუმენტებზე იკითხეთ თქვენ ხელისუფლების წარმომადგენლებთან, როდესაც გვაქვს შეხვედრა და ერთ-ერთ შეხვედრაზე ხელისუფლების წარმომადგენლებმა გვითხრეს, რომ ამ დოკუმენტს, როდესაც ჩვენ ჩამოუთვალეთ ის საფრთხეები, რასაც შეიცავდა ეს დოკუმენტი, პირდაპირ განაცხადეს, რომ ეს დოკუმენტი არის სარეკომენდაციო ხასიათის დოკუმენტი და ჩვენ რა თქმა უნდა მაგ პუნქტებზე გეთანხმებით, რომ საფრთხის შემცველები არის ამის შესრულება, მაგრამ ჩვენ არა ვარ ვალდებული სახელმწიფომ ეს პუნქტები დააკმაყოფილოსო და მე ასე ვთქვათ, შემხვედრი შეკითხვა დაუსვი, რომ იცით როგორ ხდებოდა საქართველოში ბოლო 25 წლის განმავლობაში ის დოკუმენტები, რომლებიც შემდგომში კანონში აისახებოდა ხოლმე, ყველა ატარებდა თითქმის 80% მათი ატარებდა სარეკომენდაციო ხასიათს, მაგრამ როგორც კი ერთვებოდნენ ევროპელი ლიდერები, საელჩოები, არასამთავრობო ორგანიზაციები და ამას ყველაფერს შეფუთვას უკეთებდა მერე მედია, ეს სარეკომენდაციო ხასიათის დოკუმენტები უკვე იმპერატიულ ხასიათს იძენდნენ და მერე კანონმდებლობაში აისახებოდა ხოლმე. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ერთადერთი გამოსავალი ახლა არის დიდი საზოგადოებრივი ზეწოლა, პრესინგი ხელისუფლებაზე იმისათვის, რომ აი ამ ხელშეკრულებით გათვალისწინებული ეს პუნქტები არ განხორციელდეს და საქართველოს სამუდამოდ არ დაემსგავსოთ ისეთ ქვეყანას, რაზეც ოცნებობდნენ ოდითგანვე, რომ საქართველოს ქართველების გარეშე. თორე აქ ინფრასტრუქტურაც განვითარდება. შეიძლება ისეთი ადგილი მდებარეობა აქვს და გეოპოლიტიკური მდებარეობა ჩვენს ქვეყანას, რომ სერიოზული საინვესტიციო პროექტები განხორციელდეს, მაგრამ ძალიან მალე, როგორც თქვენ ბრძანეთ, როდესაც ჩამოსულს 4 და 5 მეუღლე ყავს და ქუჩაში მოდის, რომელთაგან 3 ფეხმძიმეთ არის და უამრავი ბავშვები მოყვება, ჩვენ სერიოზულ დისბალანსს მივიღებთ და ქართველები ძალიან დიდ უმცირესობაში აღმოჩნდებით ჩვენ ისტორიულ ქვეყანაში. ეს უნდა გააცნობიეროს თითოეულმა ქართველმა და ამისათვის ვაკეთებთ ჩვენ აი ესეთ საინფორმაციო გამოსვლებს და ამ საფრთხეებს უხსნით საზოგადოებას, რომ 16 მარტს პირველ საათზე პარლამენტის უკან შევიკრიბოთ და ხელისუფლება ვაიძულოთ, რომ კანონით დარღვევით, კონსტიტუციის დარღვევით მონაწილეობა, ესე იგი, რაც მიიღო ამ კენჭისყრაში, როდესაც ქართულად არ იყო დოკუმენტი ნათარგმნი, არ იყო ამაზე გაფრთხილებული ქართული საზოგადოება და ჩვენი სახელით, ჩვენ ზურგს უკან მოხდა კენჭისყრაში მონაწილეობის მიღება და დათანხმება იმაზე, რაზეც ჩვენ დიახ, რა გაძლევთ მაგის თქმის საშუალებას, რომ საქართველოს გარეშე ამ პაქტით თუ არის მაგალითად კვოტა დაწესებული ან განსაზღვრული, რამდენი მიგრანტი უნდა მიიღოს ქვეყანა, მან შეიძლება შეიქმნას ზოლი, საიდანაც შემდეგ სხვადასხვა ქვეყნებში გადანაწილდება. აი, მაგიტომ საუბრობ, რომ საქართველოს ხელისუფლება დუმს თქო, იმიტომ რომ არ ვიცით ჩვენ თუნდაც ეს ტექნიკური საკითხები, თუ რა სეთანხმება და რა ვალდებულება აიღო ამ ხელმოწერით. დოკუმენტში პირდაპირ წერია, ნეტა კვოტა ეწეროს და იქ იყოს რაღაცა განსაზღვრული, თქვათ რაღაცა მცირე რაოდენობა, რომ და ვაპატიებდით ახლა ხელისუფლებას და ვითხოვდით, რომ რაქნას ახლა ხელისუფლება ამ ხელას ეწოლაა, სახელმწიფოები აწვევიან ხელისუფლებას და რაღაცა აი როგორც თქვათ რაღაცა მისიებში იღებს საქართველოს მონაწილეობა, ხო? არა ისე როგორც აი საფის მისიაში და ჩვენ ყველაზე სერიოზული კონტინგენტი ყავს, არამედ რაღაცა ისეთი მოგზალებული თქვათ რაღაცა ერთი 100 მიგრანტის მიღება, რაღაცა სიმბოლური, ხო? ამ შემთხვევაში არც ავტეხავდით ჩვენ განგაშის ზარებს, მაგრამ აქ არის საუბარი დოკუმენტში ზუსტად ეს არ არის განსაზღვრული. და აქ არის ზუსტად საუბარი შეუფერხებლად და შეუზღუდავი რაოდენობით შემოსვლაზე. დოკუმენტში არ არის მითითებული კვოტა, თუ რომელმა სახელმწიფომ, თქვათ მესამე დონის სახელმწიფოებმა, როგორც ჩვენ აღვიქვებით, ხო, ახლა განვითარებული ქვეყნებისთვის რამდენი უნდა ჩაასახლოს და როგორ უნდა უზრუნველყოს. აი ეს არის ზუსტად შემაშფოთებელი, რომ აქ არის საუბარი იმაზე, რომ ეს არის შეუზღუდავ რაოდენობაზე კენჭისყრაში მონაწილეობა მიღებული და შეუფერხებლად შემოსვლაზე. დიახ, აქედან გამოვრიცხავთ იმას, რომ მაგალითად თუნდაც შემოვიდეს გარკვეული კატეგორია მიგრანტების და შემდეგ გარკვეული დროის შემდეგ ჩვენი ქვეყნიდან სხვადასხვა ქვეყნებში გადანაწილდნენ. რა თქმა უნდა, ესეთიც მოხდება და უკვე ხდება ეს და ჩვენი სავალალო მდგომარეობა და ეს ოდიში და მოღიავებული საზღვრები, ვინც უნდა შემოდის და როგორც უნდა გადის, ეს უკვე წლებია საქართველოში ხდება, დემარკირებული არ აქვს ელემენტარულად საზღვრები სახელმწიფოებთან.
ეს სადაც ხდება ბინადრობის ძალიან იაფად 35,000 დოლარის ინვესტიციის შემთხვევაში მიღება აიწია ეს თბილისის აიწია, მაგრამ ისე გრძელდება ჯერჯერობით, რაც არ უნდა აიწიოს ახლა, როდესაც ადამიანი დაინტერესებულია პოლიტიკურად ან სხვა რომ მოხდეს თქვათ რაღაცა ჯგუფის გადასროლა ევროპაში, როგორ ფიქრობთ ახლა 35,000 დოლარი დაფინანსებულები არიან? რა თქმა უნდა, იმისთვის ეს იქნება თქვათ ბარიერი? კი, არა თქმა ან ხდება თქვათ ფიქტიური ქორწინებების გაფორმება და უამრავი საშუალებით ხდება ის, რომ მაგალითად კონსტიტუციით უკვე ქართული მიწის გაყიდვა სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების აიკრძალა. კი ბატონო, ეს არა, ჯერ არ აიკრძალა, მიწის კოდექსის მიღებამდე შეჩერდა ესისა და ყველაზე ცუდი თუმცა კონსტიტუციაში უკვე ჩანაწერია და ბუნებრივია რომ ამ კონსტიტუციას კანონმდებლობა მოდის გააჩნია როგორი კოდექსი გვექნება მიწის კოდექსი და როგორი ადამიანები იქნებიან კომპეტენტური ადამიანები იქნებიან ჩართული ამ კოდექსის მიღებაში ჩვენ შეგვიძლია რომ ესე იგი ვიყოთ დამშვიდებულები გვერდითი მოვლენებზე საუბრობთ რომ რამე მაგრამ იმ შემთხვევაში წარმოიდგინეთ თქვენ იმ შემთხვევაში როდესაც არჩევნების მეორე დღეს საკონსტიტუციო სასამართლოს ხელისუფლება ახსნევინებს მორატორიუმს უცხოელებზე მიწის გაყიდვის და 9 დღიან ესე იგი ბუფერულ დროს უტოვებს რომ ის 2500 ესე იგი кейსი ესე ვთქვათ დაწყებული უკვე საქმე რომ ბოლომდე დასრულებული იყო და რომ არა აი ზუსტად თქვენს მიერ ნახსენები თქვათ საზოგადოებრივი ჯგუფების პოლიტიკური პარტიების აქტიურობა დეკემბრის ყინვიან დღეებში იუსტიციის სახლის წინ დღეს ჩვენ კიდევ უფრო სავალალო მდგომარეობა გვექნებოდა და დაახლოებით 25,000 გექტარი იქნებოდა გაყიდული უცხოელებზე. ამიტომ ეს პროტესტი ყოველთვის გამოიღებს შედეგს თუ იქნება არგუმენტირებული, თუ იქნება ფაქტებზე დამყარებული და თუ იქნება ერთსულოვნება ქართველებში. ჯერ მარტო ტერიტორიები რაც არის გაყიდული, ეგ გვაქვს სატირელი. იმდენი ტერიტორიები გაყიდული და იმდენი სოფლები იქნება არაბული თუ სხვა ეროვნებისა, სხვა ქვეყნებისა, პირდაპირ საკვირველება არის. მაგრამ ერთი რამე არის, ჩვენ თუ ჩვენ თავს არ მივხედეთ და ჩვენ თუ ჩვენზე ხალხზე არ ვიზრუნეთ, არ გამოვეცედა. თუმცა საქართველო არის მსოფლიოში ერთ-ერთი მდიდარი ქვეყანა სასმელი წყლით. ჩვენ გვაქვს ისეთი ოქროს კვერცხი ხელზე დადებული, რომ ის იმან უნდა გავგამდიდროს. ამიტომ მე ვთვლი, რომ ჩვენმა მთავრობამ უნდა მიხედოს იმ პროექტს, რომელიც დამუშავებული არის პოლიტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლების მიერ, ბატონ აკადემიკოს პაატა გიორგაძის ხელმძღვანელობით, დევს და განიხილონ ამ პროექტისთან დაკავშირებით ჩვენი მარაგების, სასმელი წყლის მარაგების 5% თელ ნახევარ მსოფლიოს ერთ წელიწადს ეყოფა შეინახავს და არადა ეს 5% არის აღდგენითი. ამ პროექტის განხორციელებისათვის არის უკვე შეთანხმებაც არის, ყველაფერი არის იყვნენ ინვესტორებიც, რომ დაფინანსებულიყო და საქართველოში უნდა თითქმის ყველა რეგიონში უნდა გაკეთებულიყო წყლის ჩამოსხმელი ქარხნები. ეს რას მოიტანდა? თავისთავად დასაქმდებოდა ჩვენი ხალხი და ძირითადში ახალგაზრდობა, რომლებიც მირბიან ქვეყნიდან და იქ ძალიან დაბალ სამუშაოს და ზოგი დაბალ ანაზღაურა და ზოგი ქურდობას და გამოსაური ქურდობას და მთელი ამებია და დამნაშავე სტრესში გადის. დასაქმდება დაახლოებით 100,000 ადამიანი. როცა გავალთ ამ პროექტის ბოლოს 100,000 ადამიანი არის 100,000 ოჯახი. საშუალო ხელფასი იქნება დაახლოებით 1,500 დოლარი. წარმოგიდგენთ თქვენ ხელფასებია. წარმოგიდგენთ ქართველი კაცი რომ ახლო დასაქმდება თავის ქვეყანაში გერმანიისკენ გაიხედავს თუ იქითკენ გაიხედავს. მე ვიცი ჩვენი ხალხის გრძნობა, მე ვიცი ჩვენი ხალხის სიყვარული თავისი სამშობლოსადმი და ეგ ისტორიულად ეგრე იყო და ამიტომ ჩვენ უნდა დავამაგროთ, ჩვენი სოფელი უნდა გავამაგროთ. ამიტომ ამ შემოსავლებით მე კიდევ უნდა დავამუშავოთ ადგილობრივი მრეწველობა. ჩვენ აუარებელი ნედლეული გვაქვს სოფლის მეურნეობაში. აღარ ვიცით ვაშლის საწამიღოთ ხალხო. ამ დროს ამერიკის უცხოეთიდან ვაშლები ჩამოვა გორელებს, გორში ჩამოდის. ბოსნეული გვაქვს უყოლაფერი. სომხეთიდან საფილო ჩამოგვაქვს, კაცო. და აი ეს უყოლაფერი გაკეთდება და აშენდება გადამამუშავებელი და პირიქით ჩვენი ვქვით მრეწველობის გამკეთებელი პროდუქციის შემქმნელი და ამ შემოსავლით ჩვენ ხალხს გავამდიდრებთ, ჩვენ ხალხს
გამამყარებთ და აღარ გვეხნება აღარც ლტოლვილები, აღარც გაჭირვებულები, აღარც უბინავები და მე შეიძლება სხვების დახმარებაზე მე ვიფიქროთ უკვე. მე მიკვირს ძალიან რომ გორელ კაცს ესე კარგი და სრულყოფილი ინფორმაცია გაქვთ ამ პროექტის შესახებ. მე უშუალოდ გახლავართ ერთ-ერთი დამფუძნებელი სააქციო საზოგადოების წყლის ინდუსტრიის, რა თქმა უნდა, ბატონ პატას რო შეხვდებით, მოკითხვა გადაეცით გორელების მეგობარია, ასევე წყლის ინდუსტრიის მესვეურები ის ადამიანები, ვინც ეს უნიკალური პროექტი შექმნეს, ბატონ ზაურციხელაშვილი და ირაკლი მიქელაძე და ძალიან ჩვენი ისეთი გამოჩენილი მეცნიერები, თქვენ ნამდვილად სწორი ბრძანეთ, პირდაპირ ღვთისმშობელმა მიწის ქვეშ მოგვიწყო ქარხანა. ესე იგი 5 შრეს გადის, ესეთი უნიკალური რამ სოფლიოში არ არსებობს, მხოლოდ შვეიცარიაში არის 2 შრეს გადის მიწისას, გრუნტისას წყალი და როა მოდის მე მოყვება იმას მინერალები, მინარევები და იმისგან უნდა განთავისუფლდეს და გაიწმინდოს. მაგრამ გაწმენდილი და ესეთი უკვე ზემოქმედებით წყალს მაინც აღარ ქვია ცოცხალი წყალი და ჩვენთან 5 შრეს გადის. ესე იგი გრუნტის შრეს წყალი და პირველ 3 შრეში იძენ სასიცოცხლო ელემენტებს წყალი, ხოლო ბოლო 2 შრე უკვე არის თიხის და იწმინდება და ბუნებრივად გაწმენდილი წყალი ამოდის და როდესაც ამერიკელებმა გააკეთეს აქ სინჯები ლაბორატორიული თვითონ განსხვავებისგან ვეღარ მალავდნენ რომ გზა პროდუქტი ამოდის ხალხო მიწიდან რომელსაც ადგილზე ჩამოასხავ და აფასოებდა უკვე ინვესტორიც არის რომელიც ამას გაიტანს უცხოეთში და საბითუმო ფასლიტრზე საზღვარზე თუ კი ჩვენ მივუტანთ ამას ესე იგი 40 ევრო ცენტს გადაიხდის ბოდიში დოლარის ცენტს გადაიხდის litrში და 50 მილიონი მილიარდი 50 მილიარდი ლიტრი კი ტონის ანუ 50 მილიარდი ლიტრის წარმოება შეუძლია საქართველოს იმ შემთხვევაში თუ კი გავზდით გამტარუნარიანობას ქვეყნისას პორტები შედის ამაში აი ჩვენ დღევანდელი მდგომარეობით 12 შეგვიძლია ეს უნდა იყოს ხელისუფლების თავის ესე იგი პოლიტიკური ნება უნდა იყოს რომ ესეთი პროექტები განხორციელდეს და არა ის რომ დისბალანსი შეიქმნას ქვეყანაში და რაღაც სინგაპურიზაცია მოხდეს ხო ჩვენი ქვეყნის ამას აუცილებლად ჩვენ წინ უნდა აღვდგეთ ამიტომ ჩვენ არ ვსაუბრობთ მხოლოდ პრობლემებზე ძალიან სასიამოვნო და აქტუალურ საკითხს შეეხეთ საქართველო არის უმდიდრესი ქვეყანა იმიტომ რომ ნავთობის ერა უკვე ასრულებს ესე იგი თავის მოღვაწეობას 21 საუკუნის მეორე ნახევრიდან და წყლის ერა იწყება და ჩვენ გვაქვს უნიკალური წყალი და განუზომელი რაოდენობით. იმდენი გვაქვს მიწის ქვეშ, რომ რო ამოვიღოთ და უბრალოდ დავასაწყობოთ 3-4 საქართველოს ტერიტორია არ ეყოფა. მაგრამ ის რაც გვეყოფა და ის რის საშუალებასაც გამტარუნარიანობა მისცემს ინფრასტრუქტურული ჩვენ ქვეყანას. თითეული ქართველი სააქციო საზოგადოება რატო გააკეთეს ამ მეცნიერებმა და მეც ერთ-ერთი დამფუძნებელი ვარ. იმიტომ რომ თითეული ქართველი გახდება აი ამ სიკეთის აქციონერი და ყველას ექნება შემოსავალი აქედან დივიდენდი ახალდაბადებულებიც კი რა თქმა უნდა საქართველოს ნებისმიერ ახალდაბადებულ მოქალაქეს ექნება დივიდენდი და შემოსავალი როგორც ეს არის ნორვეგიის შემთხვევაში კუვეითის და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ვართ უნიკალური უმდიდრესი ქვეყანა ჩვენი რესურსებით, ჩვენი გეოპოლიტიკური მდებარეობით და იმან რასაც იმ პოლიტიკამ რასაც დღეს ახორციელებს და წინა ხელისუფლება ახორციელებდა ქვეყანა რომელიც რეგიონში იყო ცენტრალური ქვეყანა და ჩვენ გვახსოვს მე მახსოვს დედაქალაქში იმართებოდა საერთაშორისო კონფერენციები სადაც რეგიონში ერთმანეთთან დაპირისპირებული სახელმწიფოების დელეგაციებს ვსვავდით მოლაპარაკების მაგიდასთან და მაგალითად სასომხეთის და აზერბაიჯანის თურქეთის და სომხეთის რუსეთის და აზერბაიჯანის ჩვენ ერთგვარი გეოპოლიტიკური და გეოკულტურული არბიტრის როლი და ფუნქცია ჰქონდა და სწორედ აი ესეთმა დამოკიდებულებამ და მარიონეტულმა მიდგომებმა გადააქციეს საქართველოს ნარკო და სექს ტურიზმის დერეფნად და თავმოყარე ქართველებმა აუცილებლად უნდა აღვიმაღლოთ ხმა ჩვენი ფეხქვეშ გათელილი ეროვნული ინტერესების გამო და აუცილებლად უნდა დავდგეთ ერთად და ვაიძულოთ ხელისუფლება გაატაროს ქართული პოლიტიკა თუ არა და გავისტუმროთ ეს ნაცხოვცური მარიონეტები და ღვთისმშობლის წინხედის სადავები ჩავაბაროთ კომპეტენტურ ბატონო კი ბატონო და ვიდრე კლავ დასასრულისკენ წავალთ რამდენიმე წუთია დარჩენილი მიგრანტთა
პოლიტიკასთან დაკავშირებით თუ არის რაიმე სამუშაო ჯგუფი ან თუ აპირებთ რომ საქართველოს ხელისუფლებასთან შექმნათ თუ კატეგორიულად გამორიცხავთ რომ თქვენ დაჯდეთ დისკუსიაზე და მოლაპარაკების მაგიდაზე რა ფორმითაც არ უნდა იყოს მიგრანტების შემოსვლას ქვეყანაში და დარჩენას ყველანაირად ეწინა. კი ბატონო, კატეგორიულობა ჩვენთვის არ არის ჩვეული. ჩვენ როდესაც შევხვდით საგარეო საქმეთა სამინისტროში საგანგებო დავალებათა ელჩს პირდაპირ უთხარით რომ ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ მოლაპარაკების მაგიდასთან დასასხდომად და იმ გამოწვევებზე სასაუბროთ, რაც ამ პაქტით არის გათვალისწინებული. მით უმეტეს, როდესაც გავიგეთ და თავს იმართლებდნენ საგარეო საქმეთა სამინისტროს მესვეურები, რომ აი ჩვენ უბრალოდ ის რგოლი ვართ იმ უწყებათა შორისი კომისიის, რომელიც ჩამოყალიბებულია მთავრობაში, 9 სამინისტრო არის გაერთიანებული ამ უწყებათა შორის კომისიაში, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება და მე უკვე რა თქმა უნდა ამ საგარეო საქმეთა სამინისტრო აღასრულებს ამ დავალებას და უკვე აგზავნიან შემდგომში გააგზავნეს უკვე ელჩი და მიიღო მონაწილეობა ამ კეჭისყრაში. ჩვენ შევთავაზეთ ნებისმიერი ფორმატი. ღია საზოგადოებისთვის, ჩვენ გვაქვს არგუმენტები, ფაქტები და მზად ვართ ნებისმიერ დონეზე სასაუბროთ, განსახილველად, მაგრამ მთავრობამ უარი თქვა, მთავრობამ დამალა ეს დოკუმენტი და დღემდე არ არის თარგმანი ამ დოკუმენტი და დღემდე უმალავს საზოგადოებას. ამიტომ ჩვენ იძულებული ვართ, რომ ეს ხმაური ავტეხოთ და საზოგადოებას მივმართოთ, რომ მოვითხოვოთ ჩვენი ხელისუფლებისაგან ჯერ ქართული ვარიანტი და უკვე კონსტიტუცია არის დარღვეული, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ სამართალწარმოების ენა კონსტიტუციით გვაქვს მონიჭებული და ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს აქვს უფლება გაეცნოს იმ დოკუმენტს, რომელსაც მისი სახელით ხელისუფლებამ მოაწერა ხელი. კი ბატონო, ბატონო ამიტომ ჩვენ მზად ვართ დიალოგისთვის, მაგრამ ძალიან პრინციპულები და შეუვალები ვიქნებით. ბატონო, თქვენი შეხედულება როგორ უნდა მოხდეს შეთანხმება, ორი მხარეა პრაქტიკულად აქ გამოკვეთილი. ერთის მხრივ საქართველოს ხელისუფლება თავისი ვალდებულებით მიგრანტთა პოლიტიკასთან ერთად და მეორეს მხრივ საზოგადოებრივი მოძრაობები, ადამიანები, რიგითი მოქალაქეები, რომლებიც საუბრობენ იმის შესახებ, რომ საქართველოს ხელისუფლებას ქვეყნის საწინააღმდეგო ინტერესების გატარებაში ადანაშაულებენ და მოითხოვენ, რომ მიგრანტთა პოლიტიკა ამ ფორმით, რა ფორმითაც მხარი იქნა დაჭერილი, არ იყოს საბოლოოდ გატარებული. აი როგორ უნდა მოხდეს ამაზე შეთანხმება? მე ერთ რამეს ვიტყვი მაგამავზე, საქართველოს ყოველთვის იყო ტოლერანტული და ყოველთვის იყო სტუმართმოყვარე. და დახმარეს უყოლასი. მთელ კავკასიაში ეს ეთვლებოდა, თორე სხვებივით მარტო ერთი ეროვნება არ ცხოვრობს. ჩვენ ეროვნება ჩვენ ქვეყანაში ცხოვრობს. ამიტომ ჩვენ ვართ ის ხალხი, რომლებიც გაჭირებულს მივიღეთ, მაგრამ ეხლა ჩვენ ვართ გაჭირებული. ამიტომ ჯერ ჩვენ თავს მივხედოთ. მოდი ჩვენ ახალგაზრდობას მივხვდით, ახალგაზრდობა იკარგება. მე ხანში შესული კაცი ვარ, დღეს ავარ და ხვალ აღარ შეიძლება. მაგრამ მე მინდა რომ ჩემი თვალი დავინახო, ჩემი შვილიშვილები და ჩემი ახლობლები, სუყოლად და საერთოდ ქართველობა დავინახო გაღიმებული და გახარებული. ამიტომ თუ კიდევ ერთხელ ხაზგავსო, თუ ეს პროექტი გაკეთდება, წყარის პროექტი იმის გეუბნებით რომ ამ 5 წელიწადში არაფერი არ იქნება, ქართველობა გამრავლდება, ქართველობა დარჩება და ქართველობა, რომელიც გადახვეწილია და იქ ვიღაცას ემსახურება, ჩამოვლენ და თავიანთ ოჯახს, ჩემი შვილიშვილის ეხლა გერმანიაში ერთ და იქ ვიღაცას ემსახურება, გასულ დამთავრდა უმაღლესი და შენ თავს შენ მიხედავ. ჩემ დროს ესე იყო, რომ დავამთავრდეთ უმაღლეს სახელმწიფო იღებდა თავის თავზე ვალდებულებას და დასაქმებულს ვიყავით და სულ კი ბატონო, ეხლა სახელმწიფო იღებს ვალდებულებას, რომ მიგრანტები დაასახოს. ხო, და ჩვენები ემიგრაციაში არიან და ძალიან ძლიერ შრომის ფასად. იქ არავინ არ აპატრონოს მაგათ. რა თქმა უნდა, და ამიტომ პლუს აი აქ ჩვენ ტოლვილებს მივხედავთ, მაშინ აღარ ტოლვილები გვეყოლებოდა, აღარც რასაც შევძლებთ ისე დავეხმაროთ სხვას. ჩვენ გეთანხმებით და ძალიან ისე გულში ჩამწდომი საუბარი იყო თქვენი მხრიდან. ნამდვილად ყველა ერისთვის ხელი გაგვიწვია, ყველა შეგვიფარებია, ყველა დაგვიპურებია, მიგვიღია, მაგრამ დღეს რო უჭირს საქართველოს, აქით გვჭირდება დახმარება დღეს და ამიტომ ის საქართველოსთან გადახვეწილი ხალხი, ვინც ტირის დღეს და ცრემლები მოსდის თავის სამშობლოზე, რომ ვერ ჩამოდის აქ და იქ მართლაც გაუსაზლის სამუშაოს ეწევა, რომ აქ ლუკმაპური გამოუგზავნოს თავის ოჯახებს, რომლებიც მე ამ ფულს ბანკში შეაქვთ, რომ სახელმწიფოდან არ გამოყარონ. აი ზუსტად ეს უნდა შეიცვალოს და ესეთი პროექტების განხორციელების შემთხვევაში არის შესაძლებელი ჩვენი იმიგრანტების დაბრუნება ქვეყანაში, გაძლიერება ჩვენი ეკონომიკის და მე რამდენსაც შევძლებთ და როგორ შევძლებთ. კი ბატონო, სხვა ღარიბ ქვეყნებს მეცნიერებს აქვს აუარებელი პროექტები და მიხედონ მეცნიერებას და მეცნიერები გამოიყვანენ ქვეყანას.
მადლობა დიდი რომ მიიღეთ დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობა. ჩვენი სტუმრები იყვნენ ლევან ჩაჩუა, საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული იდეა, რომელიც ეწინააღმდეგება იმ პოლიტიკას, რომელიც მთავრობას მიგრანტებთან მიმართებაში აქვს არჩეული, კონკრეტულად კი აზიელი და აფრიკელი მიგრანტების ჩამოსახლება, დოკუმენტი, რომლის კენჭისყრაშიც მიიღო მონაწილეობა საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელმა, რომელიც გულისხმობს, რომ სწორედ მიგრანტებისთვის თავშესაფარები გაკეთდეს და გარკვეული ვალდებულებას აკისრებს სახელმწიფოს მიგრანტებთან მიმართებაში. ქვეყნის შევაჯამოთ გადაცემის ბოლოს ქვეყნის დღევანდელი ეკონომიკურ ფონზე საუბრობენ იმის შესახებ, მათ შორის უსაფრთხოების ფონზეც, რომ ქვეყანას არ აქვს ის ფუფუნება, რომ დღეს კოტირების გარეშე მიიღოს მიგრანტების რაოდენობა და გარკვეულ საფრთხეებზე მიუთითებენ. 16-ში ანონსებენ 16 მარტს დიდ აქციას პარლამენტის წინ მიმდებარე ტერიტორიაზე. და ნახოთ როგორ უკან წინ თქვენ ისეთ რომ შუნტარი მამების აქცია არის, ამიტომ ჩვენ თავი შევიკავეთ და უკან საშტაბ ბიუროს მხრიდან დავაანონსეთ 16-ში პირველ საათზე ყველა მამულიშვილს ვისაც თქვა თავის სამშობლო ველოდებით. კი ბატონო, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ჩვენ შევეცდებით რომ ამ საკითხზე მიგრანტთა პაქტთან დაკავშირებით მოვისმინოთ ხელისუფლების წარმომადგენლების პოზიციაც და ასევე შევთავაზოთ დღემდე იმალებიან უკვე ორთე გავიდა და იმალებიან რეალობაში რა ხდება. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობთ.